დაუწერელი კანონია, რომ თუ მეც და შენს რაღაცისგან თავის არიდება მინდა, შენ გაბედე და რაღაცა დაიწყე, მეც უნდა აკვე, იმიტომ რომ ჩვენი საერთო ინტერესი, ამას ბალღები ხშირად კი არ თანხდებიან, სადაც კი არ გროვდებიან, განსაკუთრებით არა გროვდებიან ხოლმე ზედა კლასებში. მაგრამ პატარები რო ავიღოთ, აი ეგეთი ბაღის ბალღები რო ავიღოთ და პირველ კლასელები რო ავიღოთ, ეხლა სადაც არ თათბირობენ ეხლა ჩვენ ნათიას. ძალიან ბუნებრივი ამბავია. მე თან რაც უფრო იწაფებიან, ხვდებიან, რომ თუ იმანაურია და მე მერე შევყევი რა, მე რა, თენგომ დაიწყო და მეც უბრალოდ იქვე ვიყავი. ხო, ბევრი ამბავი, მაგრამ სად მივდივართ, ხო? ის რომ მასწავლებლები ამ ქცევებს აღიქვავენ როგორც ხელის შემშლას თავისი ძირითადი ფუნქციის, ანუ სწავლების პროცესში, ოკეი, ბუნებრივია და გასაგებია. ის რომ ამაში მშობლების დახმარება უნდათ, ეგეც ძალიან ბუნებრივი არის. უბრალოდ როგორც ეგ ყველაფერია ბუნებრივი, ასევე უნდა ზუსტად უნდა ვიცოდეთ ესეთი რაღაცა.